მოგესალმებით თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Მინდა შემოგთავაზოთ დღის პროგნოზი ტაროსაგან. Რა პოზიტიური და ნეგატიური სიტუაციები მოიჩქარის ჩვენკენ? Რას უნდა ველოდოთ დღეს? Რა სიხარულებს? Რა პოზიტივებს? Რა ნეგატივებს? Რისთვის უნდა ვიყოთ მზად? Აბა ვნახოთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. Და შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარიის პრინციპით. Ვინც ახლა მიყურებს, ან შემდეგ თვეებში, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, დიდი ალბათობით არის მათვის, მათზე რეზონირდება. Ვნახოთ აბა, რა ინფორმაციას გვიმზადებს, რა პროგნოზს გვიმზადებს, რა იცის ლენორმანმა, რაც ჩვენ არ ვიცით ჯერ. Ვნახოთ აბა. Ra pozitivuri da ra negativuri situatsiebi moichkaris chvenken dges teli dges ganmavlobashi ra iqeba ra protsesebi iqeba ra protsesebi mtavdeba aba vnakhot pirvel rikshi shevekitkhot modit pirat sakitkhebse pirat chovrebas pirati chovrebis sakitkhebi shevekitkhot ai khla gavachere mes chekhva utsvat da vnakhot aba teli dges prognozi ekspres pasukhi Wow, გავლენიანი პიროვნება, სიძლიერე, კომპეტენტურობა, თქვენ ხართ საკმაოდ კომპეტენტური კი არა და იცით როგორი ადამიანი, რომელიც სადაც გაივლის, აი სამსახურში მაგალითად კოლექტივში, ან თქვენს ბიზნესში, კარიერაში, მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ. Თქვენს პირად ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ, მეგობრებში მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ. Ხომ გესმით? Აი ეს არგანი არის მაგისი ნიშანი. Კიდევ მეორე მნიშვნელობა და მეორე მნიშვნელობა აქვს გააჩნია ახლა რა სიტუაციაში ამოდის ეს არგანი. Არის სიძლიერე, სულიერი სიძლიერე, ფიზიკური სიძლიერე, ჯანმრთელობა. Ხომ გესმით? ჯანმრთელობა. Რაღაცა ნებისყოფაც, Კარგით, ნახოთ აბა პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში, რა პროგნოზი აქვს თქვენთვის მთელი დღის განმავლობაში ლენორმანს. Ნახოთ, მთელი დღის განმავლობაში პირადი საკითხები, შეხვედრა თქვენს პარტნიორთან, საუბრები, ურთიერთობის გარკვევა. Ნახოთ აბა, როგორ გამოიყურება დღევანდელი დღის პროგნოზი. Შვენიერია, მშვიდობიანი, ნახეთ. Აბა ნახოთ, პირადი საკითხები, პირადი ცხოვრება. Არ არის გამორიცხული, რომ თქვენ დღეს შემოგთავაზოთ თქვენი ხელი თქვენმა პარტნიორმა. Ანუ საუბარი იქნება დაოჯახებაზე, დაქორწინებაზე. Რამდენადაც ნახეთ, როგორი კომბინაცია შედგა. Აი, თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით ძალიან მშვიდობიანი თქვენ და საზოგადოება, აგრეთვე ოქროს გასაღები, რომელიც გზას უხსნის ახალ ბედნიერს, ნათელს თქვენს ურთიერთობაში, ხომ გესმით? Და აი ესეც ბედნიერი თქვენი მომავალი. Ანუ რა არის, ხომ გესმით? Ეს არის მარტო დღის პროგნოზი კი არა, აქ უკვე ჩანს თქვენი მომავალიც. Ai am sam arganshi. Tkveni momavali. Shegizet daskrinodes am temasan dakavshirebit da sheinakhot rom imushaos ai am programa. Am kom samma betnierma igblianma kombinatsiam pirat chovrebashi, pirat sakitkhebshi. Shemdeg. Shemdegi tema es ikneba kariera, biznesi. Кариера, бизнеси, финансები. Нахოთ აბა, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ გამოიყურება ტაროს გადასახედიდან თქვენი ფინანსური მდგომარეობა? Нахოთ აბა, დღეს როგორ ხედავს? დღეს როგორ ხედავს? მოსაუდენი წარმატებები. მოსაუდენი ნეგატივი. Нахოთ აბა, რისთვის უნდა იყოს მზად? Რა მოიჩქარეთ თქვენგან? Რა წარმატება? Რა ნეგატივი? Რისთვის უნდა იყოს მზად? Რისთვის უნდა იყოს მზად? Ტაროსგან თქვენ იქნებით გაფრთხილებული
და ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეიარაღდებით აი ამ ინფორმაციით, უფრო ფრთხილად იქნებით, წინდახედულად იქნებით. Და წინდახედულობა და გაფრთხილება კი წარმატების ერთ-ერთი ის არის, რა ქვია, საწინდარი, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ. Როგორ გამოიყურება თქვენი კარიერა, ფინანსები და ბიზნესი დღეს ტაროს გადასახედიდან. Ნახოთ აბა, პირველ რიგში განახებთ თქვენ ექსპრეს პასუხი. Შენივრად. Კარგად, თქვენ კმაყოფილი ხართ. Აი ამ არკანით ჯამთელად გამოიყურება, ანუ საღად გამოიყურება თქვენი ბიზნესი. Ნახოთ აბა შემდეგი არკანები რა პასუხს მომცემენ ამის გაგრძელება, ანუ მარტო ეს ხომ არ არის. Აბა ვნახოთ. ნახეთ. ბიზნესი, კარიერა. გამოიყურება აი ასე მყარად. Ახალ ამბავს ელოდეთ, რაღაცა პოზიტიურ ამბავს, რაღაცა ბედნიერ ამბავს, მაგრამ აქვე ამოვიდა გაფრთხილება, რომელსაც არ გაჩვენებთ, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ. მგესმით? ხიბლში. იმდენად კარგად მიდის თქვენი საქმე? იმდენად კარგად მიდის თქვენი საქმე, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ. ხიბლი აფუჭებს ყველაფერს და ამიტომ გეუნებით, ფრთხილად იყავით. Მოდით აბა, ამის გაგრძელება მაინტერესებს ახლა ეს, რას უნდა ნიშნავდეს ეს გაფრთხილება? გაფრთხილება, ხო. კი ბატონო, გაფრთხილება ამოვიდა რასთან დაკავშირებით, იცით? რომ ისე იგი არ გადაუხვიოთ თქვენს წარმატებულ კურსს. მგესმით? თქვენი გონიერებით, თქვენი ჭკვიანური მიდგომით უნდა შეინარჩუნოთ ახლა ეს წარმატება. აი ამისი თქმა მინდა მხოლოდ კარიერასთან დღესდღეობით. დღეს აი ასე ხედავს ორაკული. გაფრთხილებთ, რომ ხიბლში არ ჩავარდეთ და საკმაოდ წარმატებული და სამყაროს თანადგომა გაქვთ. აი სამყაროს თანადგომა. შეგიძლიათ ეს ის დასკრინოთ ეს ორი არკანი თქვენს კარიერასთან მიმართებაში. Თუ თქვათ, რამე ისე ვერ მოხდა, თქვათ რაღაცა სიტუაცია თუ აირიოს, ხო? მერე დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, გავშალოთ, მოდით ამ კონკრეტულ ამ საკითხთან დაკავშირებით და ვნახოთ, როგორ უნდა მოიქცეთ. აი ეს იყო დღის პროგნოზი, რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს, ბიზნესს. შემდეგ, ჯანმრთელობა, ვინც მკურნალობს, ვინც ექიმის დანიშნულებას ხებულობს, ღელავს თავის ჯანმრთელობაზე, როგორ იქნება, რანაირად იქნება, სამედიცინო პროცედურებს, რომელიც მოელის, დღეს, ხვალ, ნახოთ აბა, როგორ ჩაივლის ეს ყველაფერი თქვენთვის, როგორ ჩაივლის, რა სიტუაციები მოიჩქარეს თქვენკენ, ნახოთ აბა, რა სიტუაციები მოიჩქარეს, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Სწრაფი პასუხი, ექსპრეს პასუხი. აი ნახეთ, ძალიან მყარი, მშვიდობიანი. თქვენ გამაგრებთ და როიტყვიან, გვერდს გიმაგრებთ, გვერდში დგანან თქვენთან, თქვენი გულშემატკივრები, თქვენი ოჯახის წევრები, ოჯახის სახლი, ფუძე, ოჯახის წევრები. მათი თანადგომით თქვენ ძლიერდებით. აი, სამყაროს თანადგომა, ღვთისმფარველობა, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. მეგობარი, სავარაუდოდ ექიმი, რომელიც თქვენს გვერდში დგას. აი, ესეთია ჯანმრთელობისთვის სამი იღბლიანი კომბინაცია. შეგიძლიათ დასკრინოთ და გადაიღოთ და შეინახოთ, რაც ეხება თქვენს ჯანმრთელობას, წარმატებულ მკურნალობას, გამოჯანმრთელებას. იღბლიანი სამი არკანი გამოჯანმრთელებასთან დაკავშირებით. დასკრინეთ, შეინახეთ. შეგიძლიათ დაიმახსოვროთ ვიზუალურად.
აი ასეთი იღბლიანი სამი არგანი. Შემდეგი შეკითხვა, დღევანდელი დღისთვის, ეს არის სოციუმთან ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობა, ურთიერთგაგება ადამიანებთან, ურთიერთგაგება ადამიანებთან, საზოგადოებასთან, საზოგადოებასთან, აბა ურთიერთგაგება. Რამდენად კონტაქტური ხართ ადამიანების მიმართ? Იცით, აქ ისეთი ინფორმაციები ამოვიდა, ერთი, მეორე, მესამე, რომ ვინც ახლა მისმენთ თქვენ, არ შეიძლება რომ თქვენ არ იყოთ კონტაქტური ადამიანი, პოზიტიური ადამიანი. Აბა ვნახოთ, სოციუმთან თქვენი ურთიერთობა დღეს, კონკრეტულად დღეს. Აბა ვნახოთ. Როგორც ყოველთვის, თქვენ ხართ პოზიტიური, დინჯი, დამზარი ადამიანი, შემდგარი ადამიანი, გარკვეული ცხოვრებისეული გამოცდილებით, რომელმაც შეგძინათ თქვენი სიბრძნე. Სიბრძნე და ეს სიბრძნე გაძლევთ თქვენ ძლიერებას, რაღაცა იცით გავლენიანობას. Გაქვთ თქვენ, თქვენ აძლევთ თქვენს თავს უფლებას, რომ ამოიღოთ თამამად რაღაც გარკვეულ მომენტებში თქვენი აზრი წარმოთქვათ. Რამდენთანაც თქვენ ფიქრობთ, რომ გაქვთ ამისი უფლება, ამიტომ რომ თქვენ გამოცდილება გაქვთ ცხოვრებისეული, რაღაც სიბრძნეები გაქვთ მიღებული ცხოვრებაში, გესმით? Თქვენ ხართ გავლენიანი პიროვნება. Და მესამე, სოციუმთან ურთიერთობა. Მოდით ვნახოთ, აბა ეს რასთან არის დაკავშირებული. Სოციუმთან ურთიერთობა. Აქ არის გაფრთხილება იმაზე, რომ თქვენ უნდა შეწყვიტოთ საუბარი თქვენს ფინანსებზე, თქვენს ფინანსებზე, თქვენ შემოსავლებზე. Ესე იგი, აი ზოგადად საერთოდ ლაპარაკი შეწყვიტოთ. Როგორც ეტყობა, ბევრს ლაპარაკობთ, ბევრს საუბრობთ და იცით რა მინდა გითხრათ, რომ შემოსავალი, რაც არ უნდა დიდი იყოს, რაც არ უნდა ცოტა იყოს, აი ეს ნაკადი, ხო? Შემოსავლის ნაკადი. Ამაზე უნდა ილაპარაკოთ, რაც შეიძლება ცოტა. Იმიტომ რომ ეს ყველა ნაკადი, ეს იქნება რამდენიც იქნება თქვენ ცხოვრებაში ფულადი შემოსავლები, ხო? ეს არის ღვთის მადლი. Ის ენერგეტიკული არხებია გახსნილი, გესმით? Შემოსავლის არხები. Რამდენჯერაც თქვენ დაიწყებთ ლაპარაკს და კვეხნას, რომ აი მე ამდენი მაქვს შემოსავალი და აი მე ასეთი მაგარი ვარ და მე ესეთი წარმო, იმდენჯერ დიდი საშიშროების ქვეშ იქნება თქვენი შემოსავლის არხები, გესმით? დიდი საშიშროების ქვეშ. Შეიძლება გადაიკეტოს კიდეც ამ საუბრებით. Სოციუმთან არ გინდათ ეს საუბარი თქვენ შემოსავალზე, შეწყვიტეთ. თქვენ წარმოიდგინეთ, მეგობრებშიც კი არ უნდა ილაპარაკოთ. Ეს არის თქვენი, თქვენი საიდუმლო შეინახეთ თქვენ. Როგორც აი ეს შემოსავლის წყარო, ღვთის მადლი მიიღეთ აი ისე. ყოველი თეთრი, რომ შემოვიდეს ყოველდღიურად, ხო, იმისთვისაც მადლობა თქვით, ღმერთო, მადლობთ ღმერთო ამისთვის. Თუ გინდათ უფრო მეტი და მეტი შემოვიდეს, უფრო მეტად და მეტად გაიზარდოს აი ეს შემოსავლის წყაროები. Მადლობა გაგზავნეთ სამყაროში ღვთის მიმართ. Უფრო წარმატებული გახდეთ და უფრო შემოსავლიანი. Და არავითარ შემთხვევაში არ დაიწყოთ იქ ლაპარაკი თქვენს ახლობლებში, თქვენს ოჯახებში, რომ აი მე დღეს ამდენი გავაკეთე. ესმით, არ არის ეს, არ მოსწონს ასეთი აბათეთ, მაგრამ ენაჭარტალობა, არ მოსწონს ამდენი ლაყბობა სამყაროს, როცა მის მადლზე აი ამდენს ლაპარაკობს ადამიანი. Უცბად შეიძლება გადაიკეტოს ისე ეს შემოსავლის არხი, ისე უცბად შეიძლება გადაიკეტოს, როგორც აი წვიმამ შეიძლება გადაიყოს. ესმით, ამიტომ გაუფრთხილდით, გაუფრთხილდით ღვთის მადლს, მიიღეთ როგორც ღვთის მადლი, ღვთის საჩუქარი, ყოველი შემოსავალი, ყოველი ხუთი ლარი, ყოველი ათი ლარი, ყოველი თეთრი. გაუფრთხილდით და დააფასეთ. ეხლა რაც შეეხება მოსაუბრელ სიტუაციას, რასაც ელოდებით დღეს, არ აქვს ამას მნიშვნელობა. პირად ცხოვრებაში იქნება, ჯანმრთელობას ეხება, კარიერას ეხება, სოციუმს თუ რას? Მოდით, აბა პროცედურა იქნება, დიალოგი იქნება თუ რაც იქნება, შემოსავლები. Მოდით, აბა ნახოთ
მთელი დღის პროგნოზი, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია. Ვნახოთ აბა, როგორ წარიმართება ეს სიტუაცია. Ექსპრეს პასუხი. Ნახეთ. Აი რა კარგია. Chemu cargo, mengoni tkven titon vekhedavt, rogori bedniere informatsiis matarebeli arkani amovida. Ai am shekitvasan dakavshirebit. Ase damgvarat visaubre tkventan dghis prognoze. Shevekitkhet Lenormans da guipasukha shvenieri ertmanitze uketes informatsia mogvatsoda. Daimatet taros arkhi rom ar gamochit ai eseti prognozebi. Გაფრთხილდით იმ მიღებული ინფორმაციით და შეიარაღდით. მოიწონეთ ვიდეო ქემოს და ლაიქეთ. Ეს არის მადლიერების გამოხატვა თქვენი მხრიდან, რაც არის აუცილებელი ფაქტორი ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. Აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც სურვილი გექნებათ პერსონალურად ტაროს გაშლის. 599-777-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში მომწერეთ. Გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი, თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. Შეიარაღდით ინფორმაციით და გაფრთხილდით მოსალოდნელ სიტუაციებისთვის, გაემზადეთ ასე ვთქვათ, როგორც პოზიტიური სიტუაციებისთვის, ასევე ნეგატიური სიტუაციებისთვის. Როცა გეცოდინებათ, რა მოდის თქვენკენ, რა მოიჩქარის, თქვენ იქნებით უკვე მზად და გაფრთხილებული. Აი ესე მუშაობს ტარო ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. Წარმატებულ დღეს გისურვებთ. Უმოგვარ შეხვედრამდე.